თანამშრომლობისა სტუდენტური კავშირი ახალი განწყობა წარმოგიდგენთ გადაცემას უნივერსიტეტის კედლებში. მე კი მისი წამყვანი ნანა სახელაშვილი ვარ. დღევანდელი გადაცემის პირველი ბლოკის სტუმრები არიან ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ზუსტ და საბუნებრივი მეტყველო მეცნიერებათა ფაკულტეტის მესამე კურსის სტუდენტი თორნიკე ჭაბუკიანი და სამაგისტრო პროგრამა ფსიქოლოგიური დიაგნოსტიკა, შეფასება და კონსულტირება სტუდენტი გიო ნამჩევაძე. Gmadlobt mobzanebisatvis. Sanam dialogis rejimshi gadavalt, minda vnakhot chveni jurnalistis Teuna Bregvadzis mier momzadebuli siujeti. Imedi maqs siujeti saintereso da informatsiuli iqo. Akhla gadavidet dialogis rejimshi, ramdenne kitkhobs dagisont. A pirl rikshi maintereseps ubralot informatsiis kutkhit, ram gadagatsqotiden universitetshi chabareba, misma istoriuloba, prestijuloba tu sva raime iqo aseti mizezi. A კეთხვა ჩემი სამართალი. კი ბატონო. კარგი. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. აღნიშნავ, რომ აქ ჩაბარების, თესევში ჩაბარების ძირითადი მოტივაცია იყო პირადად ჩემთვის ის, რომ ეს იყო სახელმწიფო უნივერსიტეტებს შორის ყველაზე პრესტიჟული. ვთხოვ ქუთაისში, ვთხოვდი, უბრალოდ და ანუ სკოლის დამთავრების შემდეგ მინდოდა რომ ჩაემბარებია უნივერსიტეტში. Ну, იყო ბევრი არჩევანი, მაგრამ ეს გახდა მიზეზი, როგორც აღნიშნე, რომ იყო სახელმწიფო უნივერსიტეტებს შორის ყველაზე პრესტიჟული. ამიტომ გადავწყვიტე, რომ ჩამებარებია თესევში. იმ პროფესიას, რასაც დღეს ეუფლებით. ეს იყო თქვენთვის სასურველი თავიდანვე თუ ეს იყო ეროვნული გამოცდების პრინციპიდან გამომდინარე, ანუ მოხვდით აქ? პირველ რიგში მიესალმები ტელემაყურებელს, მოკლედ მე რაც სკოლაში ვსწავლობდი, იქედან მოყოლებული მინდოდა რომ ასე ვთქვათ, ფუნდამენტური მეცნიერებების კუთხით გამეგზელებინა სწავლა და დიდი ფიქრი არც დამჭირვებია რომ ჩამემბარებია თესევში და ვთქვათ, მე სწავლა ფიზიკის მიმართულებით, იმიტომ რომ მე პირადად ვთვლი რომ ყველაზე ხარისხიანი განათლების მიღება საქართველოში დღეისათვის შეიძლება აქ, სწორედ ამ ფაკულტეტზე და ამ მიმართულებაზე. და სწავლის პროცესი არის ძალიან საინტერესო და ნაყოფიერი პირადად ჩემთვის. ორივესთან ექნება კითხვა, რამდენად კმაყოფილი ხართ მიღებული ცოდნით თესევში და იყენებ თუ არა ამას პრაქტიკაში? აჰა. კარგი, საინტერესო კითხვა. მე პირადად მიღებული ცოდნით, რაც უნივერსიტეტიდან მივიღე, ნუ ნაწილობრივ კმაყოფილი ვარ, ნაწილობრივ არა. ახლა რაში გამოიხატება? მე ვსწავლობ ფსიქოლოგიაზე, ფსიქოლოგიური კონსულტირება, სამაგისტრო პროგრამა. და მიღებული ცოდნა, რასაც ჩვენი სამაგისტრო გვაწვდის, ეს არის ძირითადად თეორიული განათლება, სამწუხაროდ არ მოიცავს პრაქტიკულ განათლებას, ძალიან მცირე დოზით მოიცავს. თეორიული განათლება საკმაოდ ფართოა. თუმცა არის რამდენიმე პრობლემა. მხოლოდ ამ შემთხვევაში არ შემოვიფარგლები მარტო სამაგისტრო პროგრამით. გულისხმობ ბაკალავრიატსაც. არის რამდენიმე პრობლემა. ჯერ ერთი, ფსიქოლოგიური ლიტერატურა არ არის ფაქტიურად არ არის ქართულ ენაზე. ანუ ჩვენ ვინც ვსწავლობთ, ჯერ კიდე ბაკალავრიატიდან, სადღაც მეორე, მესამე კურსიდან მოყოლებული, ჩვენ გვიწევს უცხო ენაზე ლიტერატურის კითხვა. ეს არის ძირითადად ინგლისური და ნუ ნაწილობრივ რუსული. არის კიდე გარდა ამისა არის პრობლემა ის, რომ არ ქონდა თავიდან ბიბლიოთეკა. მე გაგვიხსენეს საბედნიეროდ დიდი მადლობა უნივერსიტეტს, თუმცა იქ ლიტერატურა არ ამოწურავს იმას, რაც ჩვენ გვჭირდება, თუნდაც ბაკალავრიატში, თუნდაც სამაგისტროზე. თუმცა, რასაც მე ვიღებ ცოდნას. უნივერსიტეტის სტრუქტურიდან დაწყებული, ლექტორების კომპეტენტურობით დამთავრებული, ნუ უკმაყოფილო არ ვარ. და რაც შეეხება პრაქტიკაში გადატანას. პრაქტიკაში რო ცოდნა გადაეტანო, გჭირდება რომ გაიარო პრაქტიკები, ანუ მიღებული უნივერსიტეტში მიღებული თეორიული ცოდნა გადაეტანო უნივერსიტეტს გარეთ პრაქტიკაში. რაც ცოტა პრობლემურია. პრობლემურია იმიტომ, რომ მე რო პრაქტიკა განმახორციელო, პირველ რიგში მჭირდება ჯერ სუპერვიზორი. ანუ მარტო თეორიული ცოდნა ამისთვის საკმარისი არ არის. სუპერვიზორი საქართველოში
ჭირს. ასევე ჭირს ის დონორი ორგანიზაციები, რომელმაც შეიძლება კვლევა დაგეფინანსონ, იმიტომ რომ შენ ჯერ სტუდენტი ხარ. Ამიტომ ამ პრობლემას ვაწყდებ. თუმცა პერსპექტივა ნამდვილად არის და მე მიიღირდა რომ თესეუში ჩავაბარე და ეხლა ვსწავლობ. დიდი მადლობა, თქვენ რას გვეტყვით? რა შეიძლება ჩემ შემთხვევას გიორგისგან ცოტაც განსხვავებულია, იმიტომ რომ მე ვარ ფიზიკის მიმართულების სტუდენტი და როგორც ასეთი წინაწლებში იყო ესეთი ტენდენცია, რომ აი ამ კუთხით თქვათ განათლებას თითქოს და ფართო მასებში ეგეც შეხედულება იყო, რომ არ ექცეოდა დიდი ყურადღება, მაგრამ დღეს ასე თქვათ შეიცვალა სიტუაცია. რა შეიძლება კმაყოფილებას მე საკმაოდ კმაყოფილი ვარ თვითონ სწავლის ასე თქვათ ხარისხით და პირველ რიგში ლექტორების კომპეტენტურობით, იმიტომ რომ მათ იციან თავის საქმე და ასწავლიან ხარისხიანად. და რაც შეეხება გიორგიმ, როგორც აღნიშნა, აქაც არის პრობლემა სახელმძღვანელოებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მე მეორე კურსიდან უკვე მიწევდა რუსული და ინგლისური სახელმძღვანელოების კითხვა. არსებობს გარკვეული ნაწილი ქართული სახელმძღვანელოების, მაგრამ ეგ არის ძველი და აი ადრე ნათარგმნი, ასე ვთქვათ, 79 წლის ყველაზე ახალი ნათარგმნი შეიძლება იყოს მაგალითად ზოგიერთი წიგნი. და რაც შეეხება პრაქტიკაში გადატანას, აქ კიდე ერთი ნიუანსია, რომ ჩვენთან არსებობს სამი მიმართულება, ეს არის ფუნდამენტური ფიზიკის მიმართულება, არის გამოყენებითი ფიზიკის მიმართულება და არის კიდე ბიოფიზიკის მიმართულება. როგორც ესეთი ფუნდამენტურ მეცნიერებებში პრაქტიკა ადვილია, იმიტომ რომ ძირითადად გიწევს თეორიების ჩამოყალიბება, მათემატიკური აპარატის განვითარება და ასე შემდეგ. რაც შეეხება გამოყენებით დარგებს, აქ უკვე საჭიროა ლაბორატორია და მუშაობა და აი ამ ხრივ არის ცოტა პრობლემა, იმიტომ რომ ჯერ ერთი ლაბორატორიები მოძველებულია და საჭიროებს განახლებას. და მეორეც ასე ვთქვათ, არ არის ასე ვთქვათ დღეს მოთხოვნა პრაქტიკული ფიზიკის მხრივ, მაგრამ არის გამონაკლისი შემთხვევები, არსებობს ორგანიზაციები, კერძო ძირითადად, რომელშიდაც შეგიძლია ასე ვთქვათ დასაქმდე და ამ მხრივ მე გამიმართლა და მუშაობ კიდეც ასე ვთქვათ ჩემი მიმართულებით, რომელიც არის როგორც სტუდენტ სტაჟიორი, მაგრამ ეგ არის ძალიან იშვიათი შემთხვევა. მე ვიტყოდი დღევანდელ პირობებში, ამიტომ ჩემი აზრით საჭიროა, რომ კიდე უფრო გაიზარდოს მოთხოვნა არამარტო ფუნდამენტურ ფიზიკაზე, არამედ გამოყენებისა და ბიოფიზიკაზე და საერთოდ ამ კუთხით ასე ვთქვათ ქრივს მუშაობის გაგრძელება და პერსპექტივა დიდია. თუ არ ვთვები, ეს ორგანიზაცია არის ემკოსი, სადაც თქვენ მუშაობთ და იქნებ რამდენიმე სიტყვა. ეს არის კერძო კომპანია ემკოს, რომელიც მუშაობს ელექტრომაგნიტური თავსებადობის ასე ვთქვათ შესწავლაზე, მოდელირებაზე და კონსულტირებაზე, რომელიც არის თანამედროვე მსოფლიო ბაზრის ერთ-ერთი მოთხოვნადი დარგი. რადგანაც აი ამ ასე ვთქვათ ელექტრომაგნიტურ თავსებადობას იყენებს ნებისმიერი ასე ვთქვათ მსხვილი ქარხანა, იქნება თუ კომპანია, რომელიც აწარმოებს ელექტროტექნიკას, დაწყებული მობილურ ტელეფონებიდან დამთავრებული მანქანათმშენებლობით და გემმშენებლობით. და ძირითადად კომპანიის ასე ვთქვათ პროფილი არის მანქანათმშენებლობა და გემმშენებლობა, ასე ვთქვათ ნაწილი და მათში არსებული ელექტროსისტემების მოდელირება, რომ რაც შეიძლება ასე ვთქვათ ნებისმიერი ავტომობილი იქნება, ეს თუ ვთქვათ გემი ან თვითმფრინავი, იყოს ელექტრულად თავსებადი. იმიტომ რომ მოკლედ სპეციფიური საკითხია ეს და ეს კომპანიას აქვს თავისი ასე ვთქვათ პროგრამული უზრუნველყოფა, რომლითაც შეიძლება ამ ყველაფრის დათვლა და მე როგორც სტუდენტ სტაჟიორი მონაწილეობ ამ პროგრამის განვითარებაში და მიწევს ასე ვთქვათ პრაქტიკის გავლა. დიდი მადლობა. თქვენს მაინტერესებს როგორც პროექტზე, რაიმე პროექტზე თუ გიმუშავიათ დამოუკიდებლად, თუნდაც უნივერსიტეტის გარეთ, როგორც დამწყებ მეცნიერს და რა შედეგი მიიღეთ, თუ შეიძლება რომ გითხრათ. დამწყები მეცნიერი კარგი. უნივერსიტეტის გარეთ გიმუშავია, ანუ დამოუკიდებლად გიმუშავია, ეს გულისხმე, ხო? კარგი, მოდი პირველ რიგში ვანამდე აღნიშნავ, რომ შესაძლებელია შესაძლებელია ერთვებია სტუდენტები გარკვეულ კვლევებში. არის ამის შესაძლებლობა, თუმცა ამით არ გვანებივრები. დამოუკიდებლად რაც შეეხება ჩვენ უნივერსიტეტში, ჩემს მეგობრებთან და კოლეგებთან ერთად
ჩვენ სამ წლის წინ შევქმნით ესეთი არასამთავრობო ორგანიზაცია ახალი განწყობა. ამჟამად სტუდენტური კავშირი, რომლის სახელითაც ვაკეთებ სხვადასხვა ღონისძიებებს უნივერსიტეტში და უნივერსიტეტის გარეთ. Universității გაგვიკეთები მაგალითად ჩავარდეთ ესეების კონკურსი, ვატარებთ პერიოდულად საჯარო ლექციებს სხვადასხვა თემებზე, ძირითადად ჩვენი პროფესიიდან გამომდინარე ფსიქოლოგიით შემოვიფარგლებით, ანუ ვცდილობთ ხელი შეუწყოთ სასწავლო პროცესს უნივერსიტეტის შიგნით. Გარდა ამისა, ჩვენ გავაკეთეთ პირველი კვლევა, როგორც დამწყება მეცნიერება, როგორც აღნიშნე. ეს იყო დაკვეთა უცხო ენების შემსწავლელი ცენტრისგან, ეს იყო ლანგეითი, რომელსაც აინტერესებდა, იყო ახალი დაარსებული და აინტერესებდა შესაბამისად კლიენტურის მოზიდვა. ძირითადად გათვლილი იყო სტუდენტებზე და აინტერესებდა რა არის სტუდენტების ინტერესი, ან როგორ გაზარდონ კლიენტურა. შესაბამისად ჩვენ ამ კუთხით ჩავატარეთ კვლევა, თუმცა ეს არ იყო ფსიქოლოგიური კვლევა, ეს იყო მარკეტინგული კვლევა უფრო. სტატისტიკურად გავაანალიზეთ SPSS-ის მეშვეობით და ჩავაბარეთ ანგარიში. ისინი მაყოფილები დარჩნენ, ჩვენც. იყო ჩვენი პირველი გამოცდილება, არ ჩაგვივარდა, საკმაოდ კარგად გამოგვივარდა, გამოგვივიდა და ამით ჩვენ მაყოფილები ვართ. დიდი მადლობა მობრძანებისათვის, წარმატებას გისურვებთ. ახლა კი რეკლამის დროა. ჩვენი გადაცემის მეორე ბლოკის სტუმრები არიან ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის თეატრალური დასხვენის მსახიობები გიგა გოგიჩაძე, ბესო ვახტაძე და გიორგი ხედულაძე. დიდი მადლობა მობრძანებისათვის. ერგით მადლობა, რომ მოგვიწვიეთ. რამდენიმე კითხვა მაქვს თქვენთან. რამდენი ხანია უნივერსიტეტის თეატრალური დასი არსებობს და ვინ არის თქვენი ხელმძღვანელი? უნივერსიტეტის თეატრს ან დიდი ხნის ისტორია აქვს, ან სულ თავიდან დაიწყო თუ ახალი? ახალი. კარგი. 99 წლიდან 1999 წელს ჩამოყალიბდა თეატრის სხვენი. ჩამოყალიბა გიორგი გომუროშვილმა, ჩვენი რეჟისორიც არის. რა შეიძლება ჩვენს თეატრში ყოფნას, ან მე და ბესო ვართ უკვე 6 წელია, მე 6 წელია და გიორგი სულ რაღაც 1 წელია რა ჩვენთან ერთად არის და აუს მეტი რა გითხრათ? დასის სახიობები მხოლოდ ესეულ სტუდენტები არიან და კურსდამთავრებულები თუ სხვა უნივერსიტეტის წარმომადგენლები ხართ? აუცილებელი არ არის ჩვენთან, ეგ არ არის პრიორიტეტი, რომ მაინც და მაინც ესეულ სტუდენტი უნდა იყოს. დასის სახიობები არიან ბიჭები და არა მხოლოდ ბიჭები, გოგოებიც, რომელსაც არა აქვს საერთოდ არ ყოფილან ესეულში, არ ქონიათ ესეულთან შეხება, აქვთ მხოლოდ დასიდან გამომდინარე. მაგრამ დასი არის სტუდენტებისთვის, ეს იმას არნიშნავს, რომ სტუდენტებისთვის კარი დახურულია. ყოველ ოქტომბერს, ყოველი სასწავლო წლის დასაწყისში იმართება ხოლმე კასტინგი, რის შედეგადაც ვიღებთ ახალ მსახიობებს და ადამიანებს, რომელთაც უყვართ თეატრი, უნდათ ამ საქმის ეკეთება. მოდიან ხოლმე რაღაც შეზღაჩევ ტურს გაივლიან და შესაბამისად მე რეჟისორის გადაწყვეტილებით იქიდან უკვე რამდენიმე ადამიანს ვტოვებთ ხოლმე და ეს ახალი სისხლი შემოდის დასში. გიორგი არის ერთ-ერთი წარმომადგენელი წლევანდელი კასტინგის და ეხა უკვე ჩვენი დასის სრულფასოვანი წევრია. საიდან მიიღეთ ინფორმაცია დასის შესახებ და როგორ მოხდით? გავიარე კასტინგი, როგორც ყველა ახალ მოსულმა, ახალ ბედამ, ასე ვთქვათ. თვითონ მე ვარ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტი, თუმცა მეგობარს ვეხმარებოდი შულთ რეჟისურაში ერთ-ერთ სკოლაში და მეგობარმა მირჩია, ასე ვთქვათ, რომ კასტინგი არის ოქტომბერშიო და მოდი. კასტინგს ველოდებოდი თითქმის და ხოთეთ 7-8 თვე და ძალიან დიდი ნერვიულობის შემდეგ და რამოდენიმე ეტაპის შემდეგ როგორც იქნება მოხდები დასში. ამჟამად რამდენი მსახიობი ყავს დას? დაახლოებით იქნება მკითხეთ. ზუსტი ციფრი არ მაქვს. 25-მდე, 20-ზე მეტია და 30-ზე ნაკლებს, აი 20-დან 30-მდე ზუსტი ციფრი არ მაქვს სიმსხორო. როგორც ვიცი, ორ ფესტივალში მიიღეთ მონაწილეობა და პრიზებიც კი წამოიღეთ, იქნება ორი სიტყვით გითხრათ ამ შესახებ. ერთ-ერთი პრიზი ორი ბატონი გიგა აგერყოს და ისაუბრებს გიგა ამის შესახებ. ჩვენ ერთ-ერთი, ანუ ნიღაბი 2012 ესეთი ფესტივალი. თეატრების ფესტივალი იყო. სამედიცინო მოაწყო დეკემბერში. და ამ ფესტივალზე ჩვენმა თეატრმა 3 პრიზი ავიღეთ, მოკლედ. დრამატული კაცის
dramatoli roli sau cât și șes rolobi stuiți pacur bșoania mai ego, ce țirdzulma sahirma. Kalis sau cât și roli stuiți ketevan okuoșu mai ego. Da, cați se epizoduri roli stuiți mai ego. Am teatralul festivali opiro, Elisa Cartodoși, numele Marta Studente, zei o orientirebuli, da, i tava samedicină universitetis, am samedicină universitetis, scena zehte, bă, da, bă, da, periez. Ძალიან კარგი პრეცედენტი იყო ჩვენ გარდა იმისა რომ მივიღეთ მონაწილეობა იქ წავიდეთ ჩვენი სპექტაკლი განკითხვის დღე და მივიღეთ მონაწილეობა უპირველესი უფრო დიდი მნიშვნელობა იყო იმიტომ გამომდინარე რომ დაუკავშირდით ერთმანეთს გავიცანით ერთმანეთს სხვადასხვა თეატრების წარმომადგენლებმა სტუდენტური თეატრების წარმომადგენლებმა და ეხა უკვე ძალიან ახლო და მეგობრული ურთიერთობა გვაქვს მათთან ძალიან კარგი იყო და პირადად ჩემი სურვილი და ჩვენი დასის სურვილია ეს რომ რაც უფრო მეტი სტუდენტური ფესტივალი გამართება, რაც უფრო მეტად აქტიური იქნება, ახალგაზრდული თეატრები, მით უფრო კარგი იქნება ყველაფერი ეს ჩვენთვის და არა მხოლოდ ჩვენთვის, სხვა თეატრების წარმომადგენლებისთვისაც იქნება ძალიან კარგი ეს. ეს პრეცედენტი იყო აღსანიშნავი და კარგი. რაც შეეხება მეორე ფესტივალს, ეს უკვე დაახლოებით ეს უკვე ბოლოს იყო, აი ბოლო ხანში ტექნიკური უნივერსიტეტის სცენაზე გამართა და იქაც იქიდანაც წამოვიღეთ პრიზი საუკეთესო დადგმისათვის. იქ უკვე ვითამაშეთ სამანიშვილის დედინაცვალი, უბრალოდ სპექტაკლი ვთამაშობთ სამანიშვილს, რომელიც არის სამანიშვილის დედინაცვლის მიხედვით. გიორგი, თქვენ დებიუტი როგორც მახსოვს განკითხვის დღეში იყო. როგორ ხوار ნერვიულობდით თავიდან? პირველი იყო თან საკმაოდ შემთთვის ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი სპექტაკლი იყო რა არის დღესდღეობისაც რჩება პირადად შემთთვის განკითხვის დღე ალბათ იმიტომ რომ ჩემი პირველი სპექტაკლია რომელშიც ვითამაშე პიროსი ამის მეფის ძმა რომელიც ჩემთვის პირადად საკმაოდ საპასუხისგებლო იყო რადგან პირველი როლი იყო და ასევე საკმაოდ მნიშვნელოვანი გმირი იყო ფაქტურად კასტინგიდან თვალწინები 2-3 კვირის შემდეგ უწევდა ეს სპექტაკლი, თან ვიცოდი რომ ფესტივალზეც უნდა გავსულიყავით და საკმაოდ დიდი შანსი იყო რომ ფესტივალზე მეთამაშა. როლი დავიზეპირე ფაქტურად თვითონ ტექსტი უშუალოდ დღესვე, როდესაც ბატონო გოგი მომცა პიროსის როლი და რა თქმა უნდა ძალიან მაგრეთ ნერვიულობდი და რა ვიცი ყოველას ვეკითხებოდი ეს როგორ გავაკეთო, რა ესე ჯობია თუ ესე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ნერვიულობა ახლავს ყველა სპექტაკლის. კი, ნამდვილად. ყველაზე კარგი მეგობრებს აღნიშნავ ხოლმე. სპექტაკლის დაწყების წინ აუცილებლად ამბობ ხოლმე, მაგას რომ ყველაზე კარგი, ყველაზე სასიამოვნო რაც შეიძლება მსახიობმა მიიღოს, პირადად ჩემთვის არის ისო ქრება სცენაზე განათება და ხარ კულისებში და იცი რომ პირველი ნაბიჯი დაადგა სცენაზე. რომ სანამ სცენაზე გადადგა პირველი ნაბიჯი, არის ექსტაზი, აი ძალიან მაღალი დონე. როგორც კი გახვალ, იქ თავდება მთელი ნერვიულობა და ყველაფერი აბსოლუტურად აგრძელებ ჩეულებრივად. აბსოლუტურად სხვა სამყაროში გადადიხარ და ყველაფერი გულისცემა წდება. კი. ნორმალური მოქმედებს. ნორმალურ რითმში აგრძელებს ხეული მუშაობას. თან ძალიან მაგარი მომენტი არის ხოლმე, როგორც აღნიშნავ ესო შუქი რო ხრება და აი მაყურებელს რო ჩუმდება და სხვანაირად რო გელი და შენამას რო გრძნობ აი ბევრი ენერგია რო მოდის. ეს სხვა მუხტი მოდის აბსოლუტურად. ძალიან სხვა მუღამი ხარ. ხრება და მეორე რომ თავდება და აბსოლუტურად. ან რომ თავდება მაგას რო ხომ უნდა. ფოტოშოპის მინდა აღნიშნო რომ ყოველთვის ამ 6 წელს განმავლობაში რაც მე მითამაშია თესეუს სცენაზე ყოველთვის ძალიან კარგი მაყურებელი ყავს და ამისათვის ძალიან დიდი მადლობა მათ. გამამდნერა იქიდან რომ უმეტეს ძირითადად არიან ჩვენი მეგობრები, თუმცა არიან ადამიანები ისეთები ვინც არ გვიცნობე და მაშინ პირველად გვნახე სცენაზე და რაღაც ყოველთვის ძალიან კარგი დარბაზი ყავს ხოლმე და ჩვენც გადმოგვედება ხოლმე დარბაზის კარგი მუხტი, ან შეიძლება პირიქით ჩვენი მუხტი გადადის დარბაზში და სპექტაკლებს გამოგდის ხოლმე მაგალ დონეზე. როგორც საერთოდ ამბობენ თესეუს სტუდენტები, ძალიან განსხვავებული დადგმა გაქვთ ხოლმე ყოველთვის. გიგა, თქვენი რეჟისორებით გავიდა სპექტაკლი სულ ცოტა ხნის წინ. მაინტერესებს რამდენად საპასუხისგებლო იყო, სარისკო ეს ნაბიჯი და თუ აპირებთ შემდეგში კიდევ რომელიმე სპექტაკლზე მუშაობას. ჩემთვის რა თქმა უნდა საპასუხისგებლო იყო, არა მარტო ჩემთვის, ვინც თამაშობდნენ, აი ჩვენი მეგობრები. იმიტომაც რომ პირველი ასე ვთქვათ სარეჟისორო დებიუტი მქონდა, ასე ვთქვათ, თუ ამას ესე შეიძლება დავარქოთ. თან ჩვენმა რეჟისორმა ასე ვთქვათ ერთ-ერთ რეპეტიციაზე გითხრა, რომ თუ
თქვენც გეკნებათო სურვილიო, გამოთქვითო და დადგითო რაღაც სპექტაკლიო, მე შემითანხმეთო რა თქმა უნდა და მოკლედ მე გამოთქვი სურვილი ერთ-ერთ პიესის წაკითხვის მერე, უცებ მომინდა რომ დამეთქა. ალბერ კამიუს რეკვიემი მონოზონისთვის. Და შემდეგ ფაქტობრივად ახლა ცოტა ხმამაღალი ნათქვამია, რეჟისორი მე ფაქტობრივად არ ვარ. ჩვენ ერთად დაუდგით ეს სპექტაკლი. ჩემ უბრალოდ მე მერქვა რაღაც განსაკუთრებული ფუნქცია მქონდა უბრალოდ, თორე მსახიობებთან ერთად დაიდგა ეს სპექტაკლი აბსოლუტურად. Ну, მთავარი რაღაცები შეიძლება იყოს ჩემი გაკეთებული, მაგრამ ძირითადად მაინც ყველამ ერთად ვიმუშავოთ ამ სპექტაკლზე და ძალიან ძალიან ვინერვიულა, აი არც ერთხელ არ მინერვიულია მასე, რომ გავდიოდი ხოლმე სცენაზე და რაღაც რომ შვიდდებოდი ხოლმე და მაყურებლის დანახვაზე ეს სხვა მუხტი რომ მოგაქდა. ასე შემდეგ, ანუ ეს არ მქონია ჩემთვის ვიჯექი განათებასთან, ანუ მუსიკას მემებარა და აი ყველაზე ერთად ნერვიულობდი. აქამდე რომ მსახიობი რო გადის სცენაზე, ძირითადად მაინც შენ დაუნებურად მარტო შენ თავზე ნერვიულობ, რა? კი შენს პარტნიორებზეც, მაგრამ უფრო შენ თავზე და იქ უკვე როცა ასე ვთქვათ რეჟისორი ქვია, უკვე სხვა მუხტი, აი ყველაზე ერთად ნერვიულობ და მე ყველაფერი შენ გაწევს, ასე ვთქვათ დიდი პასუხისმგებლობა და ასე თუ ისე მე მგონი ნორმალურად ჩაიარა ჩვენ ასპექტი. გიგას მე მგონი უფრო უჭირს თავის სპექტაკლის საუბარი, მე თვითონ კარგი სპექტაკლი იყო ნამდვილად, როგორც რეჟისორული მხრივ, ისევე თამაშის მხრივაც შევაქებ მსახიობებს და მე ან ნერვიულობა შეეხო გიგა და ერთი ფაქტი მინდა რომ გავიხსენო, რა თქმა უნდა სადაც გიგა იჯდა განათებელთან ერთად, საიდანაც მუსიკა მიყავდა, იქვე იყო ჩვენი თეატრის ხელმძღვანელი ბატონი გოგიც და ისიც არანაკლებ ნერვიულობდა და ნუ ერთი რაღაც ესეთი მოხდა, იქ ყოფი ერთ-ერთი ადამიანი ყვებოდა ამას, რომ მე უყურებდი რომ ეს გიგა გადიოდა, გამოდიოდა, გადიოდა, გამოდიოდა, რაღაც ნერვიულობდა, ადგებოდა, დაჭდებოდა, რაღაც ადგილს ვერ პოულობდა და ამ დროს გადავხედიო ბატონ გოგისა და ბატონი გოგიჯდა და ერთი რამდენიმე ფურცელი ჰქონდა სავსე ეს ფანქი ხაზავდა რომ თავისი ნერვიულობა რაღაცაში გადმოეტანა. მე ვფიქრობ, რომ შედგა სპექტაკლი, მე ვფიქრობ, რომ ბატონმა გოგიმ ამ შემთხვევაში გიგას მის რეჟისურის რაღაც ისეთი ფუნდამენტური თვისებები, რომლის მიხედვითაც, რომლის მეშვეობითაც გიგამ შეძლო და სპექტაკლი გააკეთა და მე ვთვლი, რომ კარგი სპექტაკლი გააკეთა. თქვენც ხომ არ გაქვთ ამის სურვილი, რომ რამე სპექტაკლი რო დადგათ თქვენს? Ну, ჯერ გადაწყვეტილი არ გქონდა, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი რეჟისორი არის ძალიან გახსნილი, ძალიან მეგობრული ჩვენთან, მაგის პრობლემა არ გვაქვს, თუ რომელიმე მოვინდომებთ ამაზე გადაწყვეტთ მუშაობას, დარწმუნებული რომ ბატონი გოგი ამაში ხელს არ შეგვიშლის, კი არა და პირიქით დაგვეხმარება, გვასწავლის, მოგცემს რაღაც რჩევებს და არ შეიძლება მეც მომიწიოს, გამომდინარე იქიდან, რომ ილიას უნივერსიტეტში ვსწავლობ რეჟისურას და შეიძლება საკურსო სპექტაკლის დადგმა მომიწიოს და თუ იქნება საშუალება გავაკეთებ ამას ჩემს დასთან და არა სხვა რომელიმე თეატრის დასთან. მირჩევნია რომ აქ მომიწიოს გაკეთება. Мен მაგალითად მე და ქეთის უკუაშულს გიგასაუბრობდა ზეგან. აა გქონდა ზუსტად 21-ში პრემიერა 72 სკოლის ბავშვებთან, რომელსაც ჰქონდათ ასე ვთქვათ პროექტი გაკეთებული გარემო ვაჭრების შესახებ და ну როგორც ასეთი რეჟისორები ეგრეთ წოდებული, რა თქმა უნდა, ვიყავით მე და ქეთი. სცენარი თვითონ თავით მეხამდე ქეთისი იყო. ა ნუ მუსიკალური გაფორმება და განათება ჩემი იყო, თუმცა როდესაც დავაკვირდით უშუალოდ სპექტაკლს, ხო, მე და ქეთი აი მივხვდით რომ უშუალოდ ბატონი გოგის ხელწერა იყო. ანუ იმის თქმა მინდა რომ ბატონი გოგის თვითონ იმდენად ძლიერი და იმდენად უშუალოდ მუშაობის სტილი იმდენად განვითარებული აქვს და თავისებური აქვს, რომ ძალაუნებურად ნებისმიერი მსახიობი იღებულობს მისგან ძალიან დიდ რჩევებს. თავის და მიუხედა. То есть არ არის ცუდი სხვათაშორის, ანუ ვიღაცისგან რაღაც პირდაპირ გადმოღება და გადმოკოპირება ცუდია, მაგას არ ვემხრობით ჩვენ, მაგრამ როცა ადამიანი არის შენი რეჟისორი და ძალაუნებურად იმისგან სწავლობ რაღაცას. გავლენას განიცდი. რაღაც უნდა აიღო მისგან და რაღაცა შენიც უნდა დაამატო, რაც გიგას სპექტაკლში იგრძნობა და ნამდვილად. კი, ნამდვილად. აა და ბოლო კითხვა, არსებობს თუ არა რაიმე პერსპექტივა, რადგან განათლება ასე ვთქვათ თეატრალური არ გაქვთ? Tu არის იმის შანსი და პერსპექტივა რომ საქართველოს თეატრებში გააგრძელოთ მოღვაწეობა. პროფესიულ თეატრებში ამ. არ ვიცი, გამომდინარე იქიდან რომ ძირითადად ხდება ხოლმე ასე, რეჟისორი მოვა, ან რომელიმე თეატრში თქვათ, არის რაღაც რეჟისორი და უნდა სპექტაკლის დადგმა, ხო? Tu რეჟისორი შეგხედავს მოვა ჩვენ სპექტაკლს და შეხედავს და მოეწონება რომელიმე ჩვენი მსახიობი,
am îngonit vor să arăt cu tarcet, tu ți-a gupan, da, în gotamașe pe scoală, scoate teatru scenează. Ese de bahom, mi-a zis, tat. Regisor m-a unda agirciu, ce e rogor, sunt sahiobi, unda gatamașus. Nu da, și mă hodra rogor, de bahom, exim, unda tlegit, tat, mi-a arăt. Auzile bat mine, da, om, atos, anam, giga, da, Gheorghe, ca ce mi-am zis, pasul, si stro, entuziasm, iar ce mi-a tavar, m-am uzat pe lizala. Nu am așa pur să arăt, iar ce n-ar pe materialul nu mă gândesc, ce n-ar putea arăt, ce obrul, cuihua se sacme, va gete tam sacme, da, cuihua se irtmane, ti ați tavar, iar dacă argi gare moru aristas și imitomat, au divart, da, imitomat, irtat, hoiva pe sva gete. Da, eha, când s-a cu trebuit o proact, cine bi trebuit să debit, în dro, mi divart, bulgare, ci s-a dat teatralul pe este o alicnima, s-a arătat și o să dai, cum am, clone, bis teatrit. Uite, e cum să cartonul să heli, ca uite, am tot auzit. Tana, s-a nici nu iero, am festivalul ze, s-a cartonul dan, a s-a tot piruelii teatrii vartrom, vinți mă națiile obstrom. Tot meti celie, o cuiesc festivalul tarde, bude ce nu vart piruelii, s-a cartonul dan. Imediat mi-am spus, operi ca ceaiulis, ți-am mai debat să-ți mi-axet. Didi m-a dubat, m-a dubat, ne-a bisat, te s-a interesat sau bristuis. Ce ni gădeți mă, dacă s-a rus mi-o așlăută, studenturi capșiri, a haligant oba madluba suhtes, cu ericete, mama Gheorghe Repșițes. Mama, l-șe hoedramde.